პენალტი. ანუ ხო, კაი, და და ბოლოსკენ მინდა ვა გაიხარე ძმა. ხო, ორი ბრალო ერთი ჯიქვი, ხო? გაიხარე. ბოლოსკენ მინდა გავიხსენოთ თქვენთან ერთად ჩემო ძვირფასო მეგობრებო ტკბილი 90-იანები და სანამ ბოლომდე გავიხსენებთ, მინდა ნივთები გავიხსენოთ. აი რა გახსოვთ 90-იანებიდან აი ესეთი კარგი რამაც გადაგვარჩინა, აი რა ნივთები იყო ისეთი? კერასინკა. კიდევ? ფეჩი. ლამპა, ლამპა. ლამპა. კი ბატონო. გაზეთი. თურქული ერბო. კი ბატონო. დვიჟოკი, კი ბატონო. დვიჟოკი შესაძლებლობს. კიდე რა გვახსოვს აი ისეთი? ზუკო. კი ბატონო. ნაღველი რო გიხდებოდა მოსაჭველი მერე. ამარეტო, კი ბატონო. როგორ? პიკნიკი, კი ბატონო. როგორ? შნაფსი, აუ, დამსკის სასმელი რო აუ, შნაფსი მას. კი. როგორი? ნიძელია ტრუსიკები. ეგ არ ვიცი რა იყო ეს. რაღაცა გამომრჩა. ნიძელია ტრუსიკები, მოიცა ერთი კვირიანი თუ რა იყო? ნიძელია ტრუსიკები ვის გეცვათ ხელი აჭიეთ, ეხლა გამოტვდით. ნიძელია ტრუსიკები რა. რას ნიშნავდა ეგ რა? ეგ ღრმად საკლები თემაა, ხო, ეს ესე ვერ განვიხილავთ ნიძელია ტრუსიკები. ნიძელია, ხო გასულ ნიძელკაც იყო, ნიძელ მერე გეტყვი. ვა ხო, მერე ვნახავ მე შინ. ამ თემაზე ველაპარაკოთ, იმიტომ რომ რაღაცეები არ მაქვს. ნიძელკა. ნიძელკა ალბათ თინეიჯერებისთვის იქნება მაშინდელი და ნიძელი გასე კიდე? მაესტრო არხი, ხო, სატელევიზიო. მეორე არხი, კი ბატონო. უკან სულ ჯეზიზის, ხო? ვერ გაიხსენეს ვერც ერთი ნივთი. თქვენ გაიყავით ახალგაზრდები, კარგად გაიხარეთ. პიკნიკი, კი ბატონო. აი. ჯოკერი. ჯოკერი, კი ბატონო. როგორ? ქალაქობანა. 06, სტალინნაია? სტალინნაია რამე, კი ბატონო. გასაგები, მოკლედ იყო, გავიხსენე, გაგვახსენდა, ხო? ის არ ეცხი მანქანა ზეწრებს რო ხევდა. ბევრი. კაი, მოკლედ, ესეთი ამბავია. მომღერლები ვინ გახსოვთ, აი? ვინ შეგეძლია გავიხსენოთ მომღერლები? აი მაგ პერიოდ 90-იანებში რო ვქოთ. ქართველები. ქიშო? ვა, ნიძელიაც არ ვიცი და ქიშოც არ ვიცი ვინ არის. თქვენ რა ხართ? ქიშო ვინ იყო? ქიშო და ინტელიგენცია. აა, ეგ ცოტა ესა. ლაქა, აა, ეგ ჯიგრები, ხო, ქიშო. თამუ ნამონაშვილი გახსოვთ? ისე მე გახსოვთ? შემოდგომის გარიგს როგორ მენადრები, გახსოვთ ხო? კარგით, მოკლედ, მე მინდა თამუ ნამონაშვილის ამ უკვდავ ჰიტზე გავიხსენოთ ტკბილი 90-იანები მონიტორის და ტკბილი ფოტოების დახმარებით. მოკლედ, ღერის 90-იანების ფილმ-შოუ. აი ესე შეგიძლია ვთქვათ. ერთი წუთით. კაი, აქ სთხოვთ. მზე ანათებს უფასო, მაგრამ მაინც ღამდება. სამწუხაროდ ლამპაში ნავთიც თავდება. ხედავ უბნის ბუდკაში კლიენტურა მივაჭრა. მხედრიონი სასტალმა სარფიანად ივაჭრა. როგორ მენადრები, მენადრები, ო როგორ მენადრები, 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 როგორ მენადრები, მენადრები, ო როგორ მენადრები, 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 მენადრები. ისევ რიგშია. პროდუქტი დაიტაცეს, ხელში პურით ვიცოლა, ნუ შესტით გაიტაცეს. ის ქურთუკიც გამხადეს, რაღა უთხრა მამაჩემს, როცა მის ავტომობილს აგურები ჩააცვეს. როგორ მენატრები, მენატრები, ო როგორ მენატრები, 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 როგორ მენატრები, მენატრები, ო როგორ მენატრები, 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 გელოდები. სკოლაში სიარული მსხვერპლის გაღებას ნიშნავდა, რუსულის მასწავლებელს დირექტორი ჩინჩლავდა. ფეხსაცმელიც გამხადეს, უსაშველოდ განვიცდი, სიცივისგან ფეხებზე ეზოს ძაღლი ჩავიცვი. როგორ მენატრები, მენატრები, როგორ მენატრები, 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 გელოდები. როგორ მენატრები, მენატრები, როგორ მენატრები, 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 მენატრები. ახალი წლის ღამეა, გოლ-გარმონი დავკარი, საცივისთვის ხმიერი პაპა ჩემი დავკალი. ბიძა ჩემიც გათხოვდა, მეც ვაპირებ გამიშვი, აღარ ვიცი რას ვამბობ, მგონი უკვე გავგიჟდი. როგორ მენატრები, მენატრები, როგორ მენატრები, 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 როგორ მენატრები, მენატრები, როგორ მენატრები, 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 მენატრები. მადლობა. ქართელ მოჩვიე. დიდი მადლობა, ძალიან მაგრები ხართ, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის, დამოწმების მომღერებისთვის. ამ თუ საფეხბურთო ეიფორიაში არ იყო ადვილი ამბავი, მოკლედ მიყვარხართ ყოველთვის გებერებით. ჩვენ გემშვიდობით დროებით. მადლობა, მიყვარხართ.